სურამში სანადირო თოფი 60 წლის ბიზნესმენი მოკლეს მამია ბითაძეს მეზობელმა იმ დროს ესროლა, როდესაც ის ბაიანთხევის დასახლებაში მშენებარე სასტუმროს ტერიტორიაზე იმყოფებოდა. შემთხვევა დღეს დილით გამთენი ისას მოხდა. მკვლელობის ზუსტი მოტივი ამ დრომდე უცნობია. მომხდარის შესახებ რამდენიმე ვერსია ვრცელდება. ყველაზე აქტიურად კი სასტუმროს მშენებლობის თემა განიხილება. მამია ბითაძე დაბა სურამში ბაიანთხევში სასტუმროს მშენებლობით იყო დაინტერესებული, რასაც ადგილობრივი მოსახლეობა მუდმივად აპროტესტებდა. ამასთან დაკავშირებით დაბაში არაერთი საპროტესტო აქცია გაიმართა. სავარაუდო ბრალდებული სახლში სამართალდამცველები რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ. ამ დროისთვის უცნობია, ნივთმტკიცებად ამოიღეს თუ არა პოლიციელებმა თოფი, რომლითაც მამია ბითაძე მოკლეს. შემთხვევა დღეს დილით. დღეს დილით. იარაღიდან ესროლა, ხო? კი, იარაღიდან არის ნასროლი, მარჯვენა მხარეს აქვს ორთქოხვედრილი. მიწის ნაკვეთებზე მოხდეგ დავილი. დასრულდა ტრაგედიით. ხო და ღმერთს რატო გვინდა, რომ ჩვენ ასე რატო უნდა ვიყოთ, რომ აი ჩვენი სურამის მიწა ორმა ძმამ ვერ გაიყეს. რატო ხდება ეს? არცერთ აქციაზე არ მოგიწია თქვენა ყოფნა. ხო, იცი კარგად და იყო კამათი მაგათ შორის იმ სასტუმროსთან დაკავშირებით, რომ იქიდან მთიდან საერთოდ ასეა, რომ წყალი ზევიდან ქვემოთ ჩამოდის. ხელს ვერც მამია მიუჩვერდა და ვერავინ არ მიუჩვერს. ჩამოდის მაგათკენ, მაგათუბნისკენ, მაგრამ იქ თუ აშენდებოდა სასტუმრო, გაკეთებოდა ისე, რომ წყალი აღარ შეაწუხებდა იმას. თუ არ აშენდება სასტუმრო, არ გაკეთება არაფერი. წყალი ყოველთვის ჩამოვა იქ და იქნება. მაგაზე იყო კონფლიქტი. ალბათ მაგაზე იყო, იმიტომ რომ მაგათ გასაყოფი არაფერი არ ქონიათ, არძროს ჭუბი არ ქონიათ და არაფერი არ ყოფილა. ალბათ ეგ იყო. გუშინ ყოფილა იქ ეს გრეიდერი ასული და რაღაცას ასორებდა. ეთქვა მაგ დროსაც რაღაც მოუვიდა თუ ვერ გეთქვა. კოტეზებს აკეთებს რა ხასასაკნებს. ჩემი ბიჭები ხართ, ვიღაცამ დააფინანსა. აკეთებს ხო არაფუჭერ ბიჭობა. ჩვენი ხალხი ხო ის როგორი ერია უბედური. ან სასტუმროს მშენებლობას უკავშირებენ. მაგის ამბავს უკავშირებენ სულ ყველაფერს. დიდი ხანია ამაზე კონფლიქტი მიმდინარეობდა. არაფერი კონფლიქტი, მაგას ვინ კითხავდა შუა? ვიცით რომ ეს კაცი მკვდარი არის და ძალიან საცოდაობა არის რა, ძალიან. სასტუმროს მშენებლობას. Ну, არ ვიცი ახლა ნამდვილად, არ ვიცი ახლა. ამ ადამიანს კონფლიქტი თუ ქონია აქამდე? არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. იგავის რომ სასიტუაციოდ მაინც არ უნდა გაემეტებინა, რაც არ უნდა ყოფილიყო, რაც არ უნდა გეკეთებინა, გინდა აშენებას, თავისას აშენებდა, სხვისას ხო არ აშენებდა რა. თავისი ყუთუნი ლადგიზი აშენებდა. გინდაც მაგაზე ყოფილიყო კონფლიქტი. ძალიან ცუდი მდგომარეობა, ძალიან შეგვეცოდა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანი იყო. მამია ბითაძე ხაშურის საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა ჭრილობები სიცოცხლისთვის შეუთავსებელი აღმოჩნდა. ბიზნესმენი 20 წუთში საავადმყოფოში გარდაიცვალა. ამდენიზეს დაახლოებით 8 ნახევარზე თვითდინებით შემოყვანილი იქნა პაციენტი ცეცხლსასროლი ჭრილობით, ტრავმა აღმოჩნდა სიცოცხლესთან შეუთავსებელი. ჩატარებული სამკურნალო პროცედურების მიუხედავად პაციენტი მალევე გარდაიცვალა. სავარაუდო ბრალდებულის ვინაობა პოლიციელებისთვის ცნობილია, თუმცა სამართალდამცველებს ის ამ დრომდე არ დაუკავებიათ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 108 განზრახ მკვლელობის მუხლით აღძრა.